დღეს თელავის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში ანტინარკოტიკული მედია-კლუბის მორიგი შეხვედრა ჩატარდა. C-ჰეპატიტის, შეღავათიანი, მკურნალობა და ზოგიერთი წამლის შესახებ, ყიდვა-გაყიდვის წესის გამკაცრება. ესის თემებია, რომლის შესახებაც დისკუსია გაიმართა. როგორც არასამთავრობო ორგანიზაცია ბემონის წარმომადგენელი აცხადებს, საქართველოში მკურნალობასთან დაკავშირებით ვითარება შეიცვალა და სამკურნალო წამლების შეღავათიანად ყიდვის საშუალება გაჩნდა. შეხვედრას ადგილობრივი მედია საშუალებები და ის სპეციალისტები ესწრებოდნენ, რომლებიც C-ჰეპატიტთან დაკავშირებით მუშაობენ. დღეს ჩვენ ქვეყანაში შეიცვალა მკურნალობასთან დაკავშირებული ვითარება და მისი სამკურნალო წამლების შეღავათიანად ყიდვის საშუალება გაჩნდა. რა თქმა უნდა, ეს უფასო არ არის, 60%-ით გაიაბდა თვითონ წამლის შეძენა და ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანებმა იცოდნენ, რა ნაბიჯები გადადგან, რა საფეხურები უნდა გაიარონ იმისთვის, რომ ამ წამლების შეღავათიანად ყიდვის უფლება მიიღონ. სახელმწიფომ გამონახა საშუალება და მადლობა ღმერთს, რომ ეს შეძლო, რომ მკურნალობის თანხების ძვირადღირებული მედიკამენტის ღირებულების 60%-ს იღებს თავის თავზე და მხოლოდ 40%-ი ექნება მოქალაქეს გადასახდელი. და ამით ძალიან ბევრს ეშველება დარწმუნებული ვარ. არის მთელი რიგი პირობები, როგორ უნდა წარადგინონ სამედიცინო ფორმა აი ამ სიაში მოსახვედრად, მთელი რიგი ჩამონათვალი ანალიზებისა.